Miate Gakotilze, Iosebis istoria Natal Spence imas tu rogor uțcoben hel sirtulebi simți peșii șesulas romelit nepobisatui saris saciro, dar rogor amoțmeben isini ciun sârțmenas rom hmerti oeltuis ertgulia. Მოგესალმებით სასწავლო პროგრამაში შეუპოვარეს მეათე გაკვეთილზე. უკვე მეათე გაკვეთილზე ვართ. შეგიძლიათ ამის დაჯერება. მეათე გაკვეთილია. ძალიან ნახთოვანებული ვარ. Am გაკვეთილის სახელწოდებაა წინააღმდეგობის აღმატებული ფორმა, სადაც წიგნის შეუპოვრის 14 თავის მასალას განვიხილავთ. შეგიძლიათ დაბრძანდეთ და დაიწყოთ. Ეს გაკვეთილი ძალიან საინტერესოა. Minda gakvetili davitsqo imit rom tsarmogidginot namduli omi. Tsarmoidginet rom tkveni kveqana borotmam terma daipro da tslebis manzilze tqveobashia. Gasatavisupleblat saciroa aramkholod brzola, rogorc tsina gakvetilze visaobret, aramed am tris qoveli simagris dangrevats. Is sheizleba iqos naghmebi, simagreebi, bazebi da sva. Magram ყველაზე ძნელი დასანგრევი სიმაგრე ის აზროვნებაა, რომელიც მტერმა შენი ქვეყნის დატყვევებულ მოსახლეობას შთაუგონა. დიახ, სწორედ აზროვნება არის ხოლმე ის, რასაც მტერი შთაუგონებს ადამიანს, რომლის დანგრევაც ძალიან რთული ხდება. ასეთი სახის წინააღმდეგობას მხოლოდ ომი ვერ უშველის, რადგან ეს არ არის ფიზიკური, არამედ ფსიქოლოგიური საკითხი. Magram tu omis umtavres aspektchi ver moipoveb gamarjvebas, khelchartuli omis nebismieri tsarmateba shedeks ver moitans. Dres soret aseti sakhis tsinaagmdegobaze visaubrebt. Rogorc pirdapir bzolashi akat sheupovroba aris saciro. Tsinaagmdag shemtkhovashi qvelaperi ushedego ikneba. The apostle James highlights Soret aset aspektze saubrobs motsikuli Iakobi rodesats tsers. Daemorchilet gmerts. Tsinagute kiteshmaks. Da iska ikceva tkuengan Iakobis 4:7. Am mukhshi Iakobi gveobneba rom tris mtavari dasamartskhebeli iaraghi gmertis morchileba. Es misadmis srul morchilebas da masze srul daimedebas gulisxmobs. Tu ase moikcevit shevzlebt misi gzebit siarols, misi azrebis da printsipebis gavrtselebas am gauqugmartebul da gamrudebul samqaroshi. Absoluturi morchileba aris mtavari metodi eshmakis simagris dasangrevat da martvelobis da zalauflebis akhaldoneze gadasasvlelat. Mousminet Pavles sitqvebs. Vinaidan tumtsa khortshi davdivart khortsielat arvibrzvit. Vinaidan chveni sabzolo iaraghi khortsieli ar aris aramet aris khtiuli zlieriba simagreta dasangrevat. Amit vamkhob zraxvebs da qovel simagles. Vatqoveb qovel gvar azrs khristesatvis dasamorchileblat. Da mzadvart shuri vidziot qovel gvar urchobaze, rotsa tkveni morchileba ar sruldeba. Აქ მთავარი საკითხია გადმოცემული. ეშმაკის სიმაგრეს აზერტა პროცესი, აზროვნება, ინტელექტუალური ხედვა, შეხედულებები, ან სხვა ისეთი ფსიქოლოგიური საკითხი წარმოადგენს, რომელიც ღმერთის ნებას ეწინააღმდეგება. ამ ჩამონათვალს ასევე მიეკუთვნება შური, სიხარბე, ეგოიზმი, მანიპულაციები, ვნება, სიძულვილი და სხვა. გული და გონება ხშირად ღმერთის ჭეშმარიტების წინააღმდეგ გამოდიან და ისინი ნამდვილ სულიერ წინააღმდეგობას ქმნიან. Tumtsa Pavle tserda rom chveni morchileba nebismieri sakhis urchobis datqovebis zalas da zalauflebas gvanichebs. Rogorc tsinatavebshi aghnishnet sirtuleebtan tsarmatebit gamklavebis shedegat chveni zalauflebis da zlierebis done izrdeba. Sva sitqvebit rom tkvat chven tsin mivdivart martvelobashi. Petre shegoneba sakutari tavis aghchurvis shesakheb upro met tsudomas gvadzlebs am sakitkhze. Petri ambobs raki Khriste itanja chventvis khortsielat, chvens aghvichurvot imavi azret vinaidan vinski khortsielat itanja shetsqita tsodvis chadena, rata khortshi darchenili dro ganulot ara adamianuli gulistkmebit, aramet khtis nebit. Pirveli Petres 4:1-2. Petres sitqvis tanakhmat vins itanja man tsodvis chadena shetsqita. Რას ამბობს იგი, როცა ამაზე საუბრობს? ის სულიერად გაზრდაზე საუბრობს. რას გულისხმობს პეტრე? იგი ლაპარაკობს იმის შესახებ, თუ როგორ მივაღწიოთ სულიერ სიმწიფეს, როგორ გავხდეთ სრულყოფილი კაცი ან სრულყოფილი ქალი ქრისტეში. სულიერად ჩვენ ბავშვებივით ვიბადებით. ჯერ პატარები ვართ. მერე სულიერ კაცობაში ან ქალობაში შევდივართ.
წმინდა წერილი გასაგებად გადმოგცემს ამას. ჩვილობასთან დაკავშირებით ბიბლია ამბობს: ხოლო მე, ძმებო, არ შემეძლო თქვენთან ლაპარაკი როგორც სულიერებთან, არამედ როგორც ხორციელებთან, როგორც ჩვილებთან ქრისტეში. კორინთელი ქრისტიანები შეიძლება ფიზიკურად მოზრდილები იყვნენ, მაგრამ სულიერად ჩვილები იყვნენ, ამიტომ ავტორი მათ მიმართავს: ჯერ ისევ ჩვილები ხართ. ებრაელთა მიმართ წერილის ავტორი წერს: ამ დროისათვის უკვე დიდები უნდა ყოფილიყავით, მაგრამ ჯერ ისევ რძე უნდა მოგცეთ, რადგან კვლავ ჩვილები ხართ. პეტრე ამბობს: როგორც ჩვილებმა ინატრეთ სულიერი სუფთა რძე. სხვა წერილში პავლე სულიერი ზრდის საფეხურებს წარმოგვიდგენს. იგი ამბობს: რათა აღარიყოთ ბავშვები, რომელთაც არყევს და იტაცებს მოძღვრების ყოველგვარი ქარი. ახლა პავლე ლაპარაკობს ჩვენი როგორც ბავშვების ზრდაგანვითარებაზე. გესმით რას ვამბობ? თუ მოციქულ იოანეს შევხედავთ, ისიც იგივე საკეთებს. ის ამბობს: ამას გწერთ შვილნო, შემდეგ წერს: ამას გწერთ ყმაწვილნო და ასულნო, შემდეგ ამბობს: თქვენ გწერთ მამანო. ის აქ ჩვენი სულის განვითარებაზე საუბრობს. გესმით რას ვამბობ? ზრდასრულობასთან დაკავშირებით შეგვიძლია ვნახოთ პირველი კორინთელთა 14 თავის 20 მუხლი. პავლე ასეთ რაღაცას ამბობს: ძმანო, ნუ იქნებით ბავშვები გონებით, მხოლოდ ბოროტებისათვის იყავით ბავშვები, გონებისათვის კი სრულწლოვანი იყავით. ის აქ ქრისტეში ზრდასრულობაზე საუბრობს. ამ საკითხის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი შემდეგია: ბავშვი იმის მიხედვით მოქმედებს, რასაც ასწავლია. მნიშვნელობა არ აქვს, ეს კარგი იქნება თუ ცუდი. სამწუხაროდ ეს შეიძლება ან კარგი იყოს, ან ცუდი. ბავშვები ადვილად ექცევიან გავლენის ქვეშ. მათზე ადვილად ახდენენ გავლენას და შესაძლოა ცუდი გავლენა მოახდინონ. ზრდასრულმა ადამიანმა კი ხშირად გონებით იცის, რა არის ცუდი და ადვილად როდი ექცევა ბოროტი გავლენის ქვეშ. ჩვენ გვეუწყა, რომ უნდა გავიზარდოთ, რათა ჭეშმარიტებაში ძლიერად ვიდგეთ. სწორედ ამას გულისხმობს პავლე, როდესაც ამბობს: გონებით ზრდასრულები. ჩვენ ქრისტეში უნდა ვიზრდებოდეთ, რათა შური ვიძიოთ ყოველგვარ ურჩობაზე. როგორ გავიზარდოთ სულიერად? ეს ამ გაკვეთილის უმთავრესი კითხვაა. დასაწყისისათვის კარგი იქნება, თუ ჯერ ფიზიკური და გონებრივი ზრდის შესახებ დავფიქრდებით. რაზეა დამოკიდებული ფიზიკური ზრდა და რა განაპირობებს მას? ვინმე მიცით? პასუხი იქნება დრო. დარწმუნებული ვარ, ვერავინ ვერასდროს ვერ ნახავთ ორი წლის ბავშვს, რომლის სიმაღლეც 1.80-ია, რადგან ფიზიკურ ზრდას დრო განაპირობებს. 16-17-18 წელი სჭირდება ზრდასრული ადამიანის სიმაღლის ჩამოყალიბებას. ფიზიკური ზრდა დროსთან არის დაკავშირებული, ხომ ასეა? მაგრამ ინტელექტუალური ზრდაც დროის ფაქტორზეა დამოკიდებული? არა. გონებრივი ზრდა ფიზიკურისგან განსხვავებით დროზე არ არის დამოკიდებული. მინახავს 14 წლის მოზარდები, რომლებიც ვუნდერკინდები არიან, ასე რომ გონებრივი განვითარება დროზე არ არის დამოკიდებული, არამედ სწავლაზე და ცოდნის შეძენაზე. ადამიანი ჯერ პირველ კლასში სწავლობს, შემდეგ მეორეში, ამას მოყვება მესამე, მეოთხე, მეხუთე კლასები და ასე შემდეგ. პირველი კლასიდან პირდაპირ მეათე კლასში ვერ გადახვალ. გადასვლის სისწრაფე შენზეა დამოკიდებული, ასე რომ ინტელექტუალურ განვითარებას ცოდნის შეძენა განაპირობებს. სულიერი ზრდა, რაზეა დამოკიდებული სულიერი ზრდა, ანუ სიმწიფე? ესე ზროის ფუნქციაა? არა, ეკლესიაში არის ხალხი, რომლებიც 10 წლის წინ იყვნენ ზეციდან და უკვე სულიერი გოლიათები არიან. ამავდროულად შევხედრივარ 20 წლის წინ ზეცინან შობილ მორწმუნეებს, რომლებიც ისევ სულიერ პამპერსებს ატარებენ და თავიანთ ლიდერებს პრობლემებს უქმნიან. მათ მოლაპატრონობა სჭირდებათ. გესმით რას ვამბობ? ასე რომ სულიერი განვითარება დროზე არ არის დამოკიდებული. არის თუ არა სულიერი ზრდა სწავლაზე ან დასწავლებაზე დამოკიდებული? არა. ფარისევლებმა ზეპირად იცოდნენ ძველი აღთქმის წიგნები, თუმცა მათ ვერ შეიძლება ღმერთის ძე, რომელიც მათ თვალწინ კურნავდა, ავანტყოფებს და დევნი დაეშმაკებს. ასე რომ სულიერ ზრდას სწავლება არ განაპირობებს. მაგრამ რა განაპირობებს მას? პეტრე ამბობს: ტანჯვა. ყველამ თქვით: ტანჯვა. მაგრამ ერთი წუთით, მინახავს ტანჯვა გამოვლილი ადამიანები, რომლებიც გაბოროტდნენ? დიახ, ასეთებიც არის. ამიტომ კიდევ ერთი ელემენტი არსებობს სულიერ სიმწიფესთან დაკავშირებით. ებრაელთა წერილის ავტორი ასე წერს: და თუმცა ძე იყო, მან ტანჯვის მეოხებით ისწავლა მორჩილება. ეს მუხლი გვეუბნება, რომ იესოს ავტომატურად არ მოჰყვა მორჩილება, როცა ის დედამიწაზე იშვა. მას უნდა ესწავლა, რაც რუყოფილად შეძლო კიდეც. და როგორ? ტანჯვით. მაშ როგორ ვიზრდებით სულიერად? ნამდვილი სულიერი ზრდა მაშინ კი არ მოდის, როცა შენ სირგული მზიანათებს და ყველაფერი მშვენივრად არის. არამედ მაშინ, როდესაც ყველაფერი შენს წინააღმდეგაა და შენ მაინც ღმერთზე მორჩილები. აი სწორედ ამ დროს იზრდება ჩვენი კუნთები და ჩვენ ვიზრდებით. ადვილია მორჩილება, როდესაც ყველა ტკბილად გელაპარაკება, როდესაც ფინანსები და ჯანმრთელობა კარგ მდგომარეობაშია, მაგრამ რა ხდება მაშინ, როცა ირგვლივ ყველაფერი რთულადაა? როგორია შენი რეაქცია? როგორ რეაგირებ? განსაცდელში ჩვენ ვირჩევთ ღმერთს და ვემორჩილოთ, თუმდაც ამის შედეგი ჩვენთვის სასარგებლოს მომტანი არ იყოს. ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას წინაღუდგეთ ბოროტს. ღმერთის სიტყვის მორჩილებაში, ძველ აღთქმაში ამის საუკეთესო მაგალითი არის იოსები.
Iosebis mamas Iacobs 12 ვაჟი ჰყავდა, Iosebi კი მე-11 იყო. Maxov ertkhel chemshi ragats gapsqinda, itsed bedniari var 4 bechi rom qavs. Liza shevkhede da utkhari. Liza Iacobs 12 ვაჟი ჰყავდა და ის ბედნიერი იყო. Modi chvens 12 bechi viqoliot, tko. Chem matsolma tavisi mshvenieri siciliuri mzeret chemomkheda da aseti ragats mitkhra. Ki magram mas 4 tsolis qavdao. Ui, ra kargat shegnishnavs tko utkhari. Iosebi 12 ვაჟიდან მე-11 იყო. Უფროს ძმებს იგი თვალში არ მოსდიოდათ, წმინდა წერილი მცირე ინფორმაციას გვაწვდის ამის მიზეზების გამო. Მაგალითად ის, რომ იოსები ენა ტარტარა და ცოტა ტრაბახაც კი იყო. Მაგრამ მამამ მას ძვირფასი ჭრელი მოსასხამი აჩუქა. Აქედან გამომდინარე, უფროსი ძმები ცუდად იყვნენ უმცროსი ძმის მიმართ განწყობილნი, ხომ ასია? Ერთ დღეს ღმერთმა იოსებს სიზმარი აჩვენა. Ამ წინასწარმეტყველურ სიზმარში იგი ხედავს, რომ იგი აღზევდება და საკუთარი ძმები მისი მოსამსახურეები იქნებიან. გამოგუძებული იოსები დიდი მონდომებით უზიარებს ნანახ ძმებს, მაგრამ ისინი იოსების სიხარულს არ იზიარებენ. Pirikit, umtrosi ძმა უფრო მეტად შეიძულეს. Ამის შემდეგ იგი კვლავ ნახულობს წინასწარმეტყველურ სიზმარს. Ამჯერად იოსებმა იხილა მზე, მთვარე და 12 ვარსკვლავი, რომლებიც მას თაყვანს სცემდნენ. იოსებმა დიდი მონდომებით გაუზიარა ეს სიზმარი თავი ძმებს და თან განუმარტა მათი მნიშვნელობა, რომ ერთ დღეს ის იმეფებდა მათზე. გასაკვირი არ არის, რომ ძმებმა არ გაიზიარეს იოსების სიხარული და ძალიან განრისხდნენ. Მოგვიანებით 10 უფროსი ძმა შორმანძილზე მიდის, რათა მამის ხვარი დამწყემსოს. Რაღაც დროის შემდეგ იაკობი ეუბნება იოსებს, მინდა წახვიდე და ნახო, როგორ არიან შენი ძმები. იოსებიც წავიდა და თავისი ძმების ძებნა დაიწყო, ბოლოს და ბოლოს მიაგნო მათ ადგილსამყოფელს. როდესაც ძმებმა მათკენ მომავალი იოსები დაინახეს, თქვეს: აი, მოდის ჩვენი პატარა ძმა სიზმარა, მეფე ბატონი, კაცი, რომელმაც ხილვა მიიღო ზეციდან. მოდი მოუკლათ და მერე ვნახოთ, აბა როგორ აუხდება თავისი სიზმრები. And see what becomes of his dreams. So they grabbed. ასე რომ მათ დაიჭირეს იოსები, ტანსაცმელი შემოახიეს და ერკემალის სისხლით მოთხარეს. თვითონ იოსები კი ღრმა ორმოში ჩააგდეს. ვინც არ იცით, გეტყვით, რომ ორმო ნიშნავს ხუცესების, მქადაგებლების მომზადებას. და მათ ჩააგდეს იოსები ორმოში და მიაძახეს: ახლა ის აქ მოკდება და ძალიანაც კარგი. ჩვენ ვერ ავიტანთ ამ სიზმარას უფროსობას. ყველაფერი მშვენივრად ვრად მიდის. მაგრამ რამოდენიმე საათი არ გასულა, რომ იმ ადგილას ეგვიპტისკენ მიმავალმა ქარავანმა ისრაელიანებმა ჩამოიარეს და მეოთხე ძმას იუდას აზრი მოუვიდა თავში. მან თქვა: ბიჭებო, მოიცადეთ, მოიცადეთ. ამ ჭაში რომ ჩავტოვოთ, მოკვდება, მაგრამ ეს ჩვენ რას გვარგებს? მოდით მონად გავყიდოთ, ფულს მაინც ვიშოვით. ამის შემდეგ ჩვენთვის ის მკვდარი იქნება და აღარასდროს შეგვაწუხებს. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. თან პასუხისგებელნი არ ვიქნებით მისი სიკვდილის გამო. ძმებს მოეწონათ ეს აზრი და იოსები 20 ვერცხლად გაყიდეს. ძმებში აღძრულმა შურმა და სიძულვილმა იოსებს მემკვიდრეობა და ოჯახი დააკარგვინა. იოსები წაიყვანეს ეგვიპტეში. ერთი რამ უნდა გაათვითნობიეროთ. ჩვენ ამას ვერ ხვდებით ხოლმე. იმ დროში ვაჟების ყოლას ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებდნენ, რადგან ვაჟი მამის სახელისა და მემკვიდრეობის გამგრძელებელია. ველი იყო. სწორედ ეს იყო კაცების წუხილის მიზეზი, როდესაც ვაჟი არ უჩნდებოდათ. ხვდებით ამას? დღეს ასე არ არის, მაგრამ იმ დროს ეს საკითხი ძალიან აწუხებდათ კაცებს. აი, ამიტომ იყო აბრაამი შეწუხებული: ვაჟი არ მყავს, მემკვიდრე არ მყავს, ის ამბობდა გესმით? და აი იოსებიც, მან იაკობის მემკვიდრეობა უნდა გააგრძელოს და ძმები მას მონატყიდიან უცხო ქვეყანაში. ძველ დროში, როდესაც ადამიანს მონად გაყიდიდნენ სხვა ქვეყანაში, ის სიცოცხლის ბოლომდე მონობისთვის იყო განწირული. შენი ცოლიც მონა იქნებოდა და შენი შვილებიც. მაგრამ ერთია დაიბადო მონად და მეორეა დაიბადო მდიდარი კაცის მემკვიდრედ, რომელსაც ყოველ ძლიერ ღმერთთან აქვს აღთქმა დადებული და ეს ყველაფერი ძმებმა წაგართვან. საშინელებაა, ეს ცუდია. და აი ქარავანი ეგვიპტეში ჩადის. როდესაც ისინი ეგვიპტეში ჩავიდნენ, იოსები ერთ კაცს სახელად პოტიფარს მიჰყიდებს, რომელიც ფარაონის კარისკაცი გახლდათ. იოსები წლების განმავლობაში ემსახურებოდა პოტიფარს. გადის 2-3-4 წელი, ოჯახის შესახებ კი არაფერი ისმის. ყველაფერი იმაზე მიანიშნებდა, რომ მისმა ძმებმა ახლობლებს აუწყეს, რომ იოსები მოკვდა. რისიც ეშინოდა, სწორედ ის მოხდა. იოსები დარწმუნებული იყო, რომ იაკობმა უკვე გამოიტირა იგი. არანაირი იმედი აღარ არსებობდა იმისა, რომ ოდესმე იგი იხილავდა მამას. აი ასე, და ახლა ის უბრალოდ მონაა. მაგრამ კარგი ის არის, რომ ღმერთმა აკურთხა იგი და ააყვავა. გავიდა დრო და იოსებმა მადლი ჰპოვა პოტიფარის თვალში. იგი მთელი მისი ქონების განგებლად დააწესეს. ამასობაში კი 10 წელიც გავიდა. მაგრამ ამასობაში მის წინააღმდეგ მზაკვრული ინტრიგა იხლართებოდა. პოტიფარის ცოლმა თვალი დაადგა იოსებს. სხვა სიტყვებით რომ ვთქვა, გულისტკმა ჰქონდა იოსებზე. ბიბლია ამბობს, რომ ის ყოველდღე მიდიოდა იოსებთან.
Ara periodulat, ara met ovel dre. Isi comdidari kari, romeli chachouli, kotavisi situis gatanas, ikceuda iserogors moisurubda. Tartmunebuli varma saukete sotani samosietsua, kargisunamu kunda da zalian lamazat gamui ureboda. Iosebek etsidilobda kalis ovelim stelova tavidana eridevina, igiambovs, redgan soli harmisi da rogor kuna esti di boroteba, da hmerz sheut sodo. Taba debis otsdamets kramete tavis metremukli. Ertodres iosebi da potipari soli salsumartoni ikunen, kals klavats iosebi shetsdena undoda. Ისინი მარტო აღმოჩნდნენ სახლში, ქალმა ხელი ჩასჭიდა მის მოსაცხამს. „მოდი, არავინ არის სახლში, ვერავინ გაიგებს, დაწექი ჩემთან.“ ის ამბობს, „ღმერთმა დამიფაროს.“ და ზუსტად იმას აკეთებს, რასაც ბიბლია ამბობს. ზუსტად იმას აკეთებს, რასაც ბიბლია ამბობს, ის ექცევა სექსუალურ გარყვნილებას. ეს ისე სტრაფად მოხდა, რომ პოტიფარის ცოლს ხელში მისი ტანსაცმელი შერჩა. იმედგაცრუებული ქალის უხერხულება მალე მრისხანებაში გადაიზარდა და მან იკივლა მაუპატიურებდნენო. რასაც იოსები გაიქცა, სწორედ იმაში დასდეს მას ბრალი და ის ფარაონის საპყრობილეში ჩააგდეს. Დღეს ამერიკაში არსებული ციხეები ფარაონის საპყრობილისგან ძალიან განსხვავდებოდნენ. მე ვყოფილვარ ამერიკულ ციხეებში, მათ კალათბურთის მოედანი აქვთ, სხვადასხვა სახელოსნოები, საჭმელსაც აჭმევენ, ტელევიზორს უყურებდნენ. მე შუა აღმოსავლეთის ანტიკური საპყრობილეც მინახავს. იმდროინდელი საპყრობილეები მიწაში ამოჭრილი ორმოები იყო. ორმოების დიდი ნაწილი სიმაღლე 1 მეტრს ან მეტრანახევარს შეადგენდა, სადაც ადამიანის გაჩერება ძალიან აუტანელი იყო. ბიბლია ამბობს, გატანჯეს ბორკილებით ფერხნი მისნი, რკინა მისწვდა მის სულს, მანამ სანამ არ მოვიდა დრო ღმერთის სიტყვის აღსრულებისა. უფლის სიტყვამ გამოსცადა იგი. იმ ჯურღმულებში პატიმარს მინიმალური რაოდენობის პურსა და წყალს აძლევდნენ. სხვა სიტყვებით რომ თქვათ, ასეთ ყოფნას სიკვდილის ჯობდა. მაგრამ ისინი ინდენს აძლევდნენ, რომ არ მომკვდარიყო და ცოცხლად გატანჯულიყო. ასე რომ ორი წელი გაატარა იოსებმა საპყრობილეში. შეგიძლიათ წარმოედგინოთ, რაზე ფიქრობდა იგი ამ ბნელ და ნესტიან საკანში. დარწმუნებული ვარ, მტერი ყველა შესაძლო საშუალებით უმოწყალოდ ახორციელებდა შეტევას მის გონებაზე. მე მინახავს ეს ადგილები. იქ მზის შუქი არ აღწევს, გესმით? ფეხზე ვერც გაიმართებით, რადგან ამ საპყრობილის სიმაღლეა მეტრანახევარი. შეგიძლიათ წარმოედგინოთ, მთელი დრო ჰქონდა ფიქრისათვის, არა? შეგიძლიათ წარმოედგინოთ, როგორ უტევდა მტერი მის გონებას. პოტიფარს და მის ოჯახს 10 წელზე მეტია ერთგულად ვემსახურებოდი. მე უფრო ერთგული ვიყავი, ვიდრე მისი საკუთარი ცოლი. მე ხომ ერთგული ვიყავი უფლისა და გარყვნილებას ხომ თავს ვარიდებდი. და რა მივიღე ამ ერთგულების საზღაურად? რა არის ეს? საპყრობილე? ეს არის ჩემი საზღაური. რატომ არ მოვიქეცი ისე, როგორც ნებისმიერი ცეცხლსისხლიანი მამრი მოიქცეოდა და დატკბებოდა ქალთან ყოფნით? როცა მარტონი ვიყავით, მაშინ რომ მასთან ურთიერთობა მქონოდა, ვერც ვერავინ ვერ გაიგებდა და არც ამ წყეულ ადგილას აღმოჩნდებოდი. იოსებს ეს სიცროვე რომ დაეჯერებინა, მაშინ მისი ისედაც დამცირებული მდგომარეობა კიდევ უფრო აუტანელი გახდებოდა და ტანჯველ ფიქრებს მისცემდა ადგილს. ისეთ ფიქრებს, როგორიცაა მაგალითად, ასე ზრუნავს მოსიყვარულე ღმერთი თავის მორჩილებზე? რატომ? საერთოდ არ ყოფილა ერთგული. პირიქით, სასტიკად ეპყრობა თავის მსახურებს. ბოროტები წარმატებული არიან, მე კი აქ ჩემი მორჩილების გამო ვიტანჯები. რა სარგებელი მომიტანა ღვთისადმი მორჩილებამ? სიზმარი მიჩვენა, რომ ლიდერი გავხდებოდი. ჩემი სიზმარი ძმებს გაუზიარე და რა მივიღე? ეს მონობის ჯურღმული. გარყვნილებას გავექეცი და რა არის ამის საზღაური? ეს საპყრობილე. დავემორჩილე მის სიტყვას, ცნუნებას გავექეცი და რა მივიღე? ეს ჯურღმული. უფლის მსახურება მხოლოდ სასტიკი ხუმრობა ყოფილა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით ამ ისტორიის დასასრული, მაგრამ იოსებს დაბადების წიგნი არ ქონდა, ეს ისტორია რომ წაიკითხა და შედეგის ცოდნოდა. იოსებმა დაახლოებით ორი წელი გაატარა საპყრობილეში. რა თქმა უნდა, მას შეზღუდული თავისუფლება გააჩნდა საპყრობილეში, მაგრამ მას შეეძლოა ერჩია, როგორი რეაგირება ჰქონოდა იმ ყველაფერზე, რაც მის თავს ხდებოდა. გამწარდებოდა და განრისხდებოდა? მას არჩევანი ჰქონდა გასაკეთებელი, შეიძულებდა კი ღმერთის სიტყვას და შურისძიების სურვილი დაივსებოდა? ჩაეჭიდებოდა სიძულვილს, რომელიც მისი გულის კართან იყო მომდგარი, ცინიზმს მისცემდა ადგილს? გადაეწურებოდა თუ არა იმედი მასზე, რომ ღმერთის მიერ მასზე დაკისრებულ მიზანს აღასრულებდა? თუ შეუპოვრად შეეწინააღმდეგებოდა იმ ნეგატიურ ფიქრებსა და ემოციებს, რითაც შესაძლოა მისი გული აღსილიყო? ეჭვიმეპარება, რომ იოსებს ასეთი აზრები გაევლო თავში, მაშინ, როდესაც უფალი ამ განსაცდელებით მართველობისათვის ამზადებდა. იგი ტანჯვით სწავლობდა მორჩილებას. მისი მორჩილების კუნთები მაქსიმალურად იყო დაჭიმული. ეს გავდა 150 კილოგრამიანი სიმძიმის აწევას, როდესაც აზედვის პროცესში მთელი შინაგანი გაჰყვირის, დანებდი. რომელ ხმას მოისმენდა იგი? ზეცის ხმას, რომელიც ჩასძახოდა: მიდი, აწიე, მიაწექი.
Tu tavis adamianur logikas, shesadloa shuris ziebis mtsare suruls akholoda. Imitom rom Iosebis amdgomareobashi chavarnis mtavari mizezi khom misi zmebi iqnen. Darzmunebuli var saprobileshi gatarebuli 2 tslis gamnalobashi is khshirat pikrobda tu rogor tsarimarteboda misi tskhovreba sakutar zmebs rom are ghalatat. Ramdenger guicevs mzgavs azrebtan shebrzoleba. Chven pikrobt rom ara chemi uprosi ki ar gamatavisuflebdnen arame damatsinaurebdnen. Rom ara chemi qopili khmari am finansur gaqirobashi ar viknebodit. Romara ce mi-a tânăm șromeli, romeli ma ce urat scopam omak, ena sam sahurz ardau ar gaudi de sahlis gada sahadis problema țarșeme cu neboda. Ce mi-a șoblebi romar ga rili unen ce mi-a schoriba normal urat țari marte boda. Am ce mona tvals poluara ax. Icit, zalian iolia, da zalian matstunebeli arom ce mi-a schoriba și șeknili mgomareuba schwaz gada vabralot, brali schwaz gada uit anot. Magram țare si martle imașim dgomare obs, rom aseti azrebim holot și asustev ceunit zina agnde gobi sunars, rad sa bolot ceun upromet zians moguitans. Modit kideu gavi meoreb. Si martle imașim dgomare obs, rom aseti azrebim holot și asustev ceunit zina agnde gobi sunars, rad sa bolot upromet zians moguitans. Nandul își apărtă în dgomare obs arășeknil situația și aramet imaz repsa da picrep și romelic am dros stiloben ce înși șe moi gran. Vime oreb. Nandul își apărtă șeknil situația arț armuat gens. Aramet își azrebi da picrebi romelic am dros ce înși șe moi gran stiloben. Kitset unda vidget da gjerodes gmertis uzenaesi ganzrakhvis da tsinaagmdegobas uzevdet nebismier logikas, romelits khtis sitqas etsinaagmdegeba. Sabolot es cheshmaritiba chvens gulshi mqarad unda damqvidrdes. Vertsertma kalma, vertsertma katsma, aneshmakma veruna shezlos chveni gmertis nebidan gamoqana, chveni bedi mkholot gmertis khelshia. Iosebis zmebi qolanairat tsilovden gmertis ganzrakhvisatvis kheli sheeshalat. Mat mizan mimartulat surdat misi ganadgureba, es shemtkhovitoba ar qopila. Zmebi shegnebulat mokmedebdnen. Zmebi shegnebulat mokmedebdnen. Mat shegnebulat surdat gmertis moçodeba gainadgurebinat mis tskhovrebashi. Rogor fikrobt radgan Iosebi monat gaiqida gmerti agaredga misadarajoze? Modi davfikrdet. Nu tu radgan Iosebi zmebma monat gaqides gmerti agaredga misadarajoze? Შეგიძლიათ წარმოიდგინოთ მამა ღმერთი რომელიც გაოცებული შეხურებს ძეს და სულიწმინდას და აღელვებული ტონით ეკითხება ახლა რა გავქნათ? ნახეთ რა ჩაიდინეს იოსების ძმებმა მათ ნაცარდოთ აქციეს გეგმა რომელიც მისი ცხოვრებისათვის იყო გათვალისწინებული სანამ დრო არამე მოიფიქროთ გეგმა ბეგვა აქვს? Ugunureba aseti midgoma khom artalia. Magram tu movismen bevri kristianis tipiur pasukhebs matskhovrebashi sheknil krizisul situatsiebis shesakheb shtabechneba dagebadeba rom zetashi mzgavsi reaktsia chndeba. Წარმოიდგინეთ, როგორი ობნება მამა ღმერთი იესოს. იესო პასტორი ბობი თავის ეკლესიიდან გარიცხეს, რადგან ვიღაცის განკურნებისათვის ილოცა და რომელიმე სხვა ეკლესია ხო არ გეგულება მისთვის. ან წარმოიდგინეთ, იესოს არას და მიშვილებს არანაირი შემოსავალი არ გააჩნიათ, რადგან მას ქმარი გაეყარა და ბავშვების ალიმენტების ფულს არ იხდის. უარესიც, ეკონომიკა რთულ მდგომარეობაშია და მას საკმარისი განათლება არ გააჩნია მუშაობის დასაწყებად. რა მოუხერხოთ, ეს როგორ დაგვემართა? Sulelura ჯგერს, მაგრამ ხშირად სწორედ ასეთი რეაქცია გვაქვს ხომ მოვლენებზე. იოსები რომ ბევრი ჩვენგანის მსგავსი ადამიანი ყოფილიყო, იცით რას მოიმოქმედებდა? შურის ძიების გეგმებს შეიმუშავებდა. მისი აზრები მთლიანად საწინააღმდეგო მიმართულებით წავიდოდა ღმერთის სიტყვიდან. ციხეს თავს თუ დავაღწევ, ყველაფრისათვის ვაზღვევინებ. საუკეთესო ადვოკატს დავიქირავებ და ჩემს ძმებს სასამართლოში ვუჩივლებ. Tumca, rasaciru amdeni pulis kharjo advokatze, avdgebi da me tviton davkhotsav mat. Ise movatsqo tviton ubeduri shemtkhova mokhda, rogorts mega miketes. Iosebs ase rom mefikra gmerti arasdros daixsnida mas saprobilidan, ratom? Imitom rom tu aseti gegmebis ganxortsielebas gadaqvet da mashin mas Israelis 12 tomidan 10 tsinamdgolis mokla mouzevda, mat choris ikneboda Iudats rom lishtodanats Ieso gamovida. Diaq soret asia. ესენი იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც ასე ცუდად მოექცნენ იოსებს. ჩვენ აქ უღმერთო, ცოდვილ და წარმართ ქანაანელებზე კი არ საუბრობთ, არამედ მის საკუთარ ძმებზე. გესმით რას ვამბობ? იოსებმა 21 წლის განმავლობაში ვერ დაინახა ღმერთის გეგმის განხორციელება. 21 წელი, მაგრამ მაინც აღსრულდა, რადგან იგი ღმერთის ერთგული დარჩა. რამდენი ჩვენგანი ნებდება, როდესაც სამი წელი ლოცულობს და პასუხს ვერ იღებს, ან სამი თვე, ან თუნდაც სამი კვირის მანძილზე.
21 წელიწადი. Მისმენთ? Magram ღმერთი არ აპროკოლებს ჩვენი სიძონის აღსრულებას. Ეს ჩვენ უშლით მის აღსრულებას ხელს. Ჩვენ გამძლეობა შეუპოვარ ერწმენა და მორჩილება გვჭირდება, ხოლო ამ ყველაფრისთვის საჭირო ძალა ღმერთის მადლშია, შეგიძლია თქვათ ამინ. Როგორც უკვე აღნიშნეთ, ვერცერთი კაცი და ვერცერთი დემონი ვერ შეაკავებს იმ გეგმას, რომელიც ღმერთმა შენი ცხოვრებისათვის გაითვალისწინა, და თუ შენ მის ჭეშმარიტებაში იქნებ ფესგადგმული, მაშინ მისი სამეფო შეუკავებელ ძალად გადაიქცევი. Magram arsebobs mkholod erti pironeba, romelsats sheuzlia ghmertis nebidan gadagakhvevinos, es tavat shen khar. Gavikhsenot Israelieri. Ghmertma Mose gaagzavna rata isini Egiptis monobidan gamoeqvana da axtkhnul mitsaze mieqvana. Ghmertis nebas Egiptidan gamoslo da Kanaanshi shesvla tsarmuadgenda, magram urtsmnoebis arastori azronebis tsutsunisa da Moses dadanashaulebis gamo mat ver shezles amis gaketeba. Mat tavat gadauxvies im gegmidan, romelic ghmerts matvis khona gatvalisinebuli. Arts kats, arts khals da arts bavs ar sheuzlia ghmertis nebidan gadagakhvevinos, amis gaketeba mkholot chen shegizlia. Kidev erti azri minda mogatsodot, tavdapirvelat Iosebi enatantara da trabakha iqo, tumtsa igi bolomde asetat ar darcha. Is itmen da gansatsdelebs, ris shedegatats martvelobisatvis saciro khasiati chamouqalibda. Kidev erts vitqvi Iosebze. Minda rom kargad dafikrdet. Ghmerti mas azlevs sizmars, zmebi moemsakhurebian mas. Shemdeg 40 tselitsadi agdeben, shemdeg 10 tselit monad gaqidian, shemdeg sapqrobileshi chaagdeben. Ragatsas getqvit ghmertma Iosebs didi gamosda mouqo sapqrobileshi. Daitsit es testi ra iqo? Საპყრობილეში კიდევ ორი ახალი ტყვე მოიყვანეს, ფარაონის მწდე თუ ხუცესი და მეპურე თუ ხუცესი. მათ იოსებს უთხრეს წუხელი სიზმარი გვესიზმრა. იცით რაში მდგომარეობდა იოსების გამოცდა? იმაში, რომ მას შეეძლო ამ ადამიანებისათვის ღმერთის ერთგულების შესახებ ეთქვა, მაშინ როდესაც ღმერთის ერთგულება მისთვის 10 წლის მანძილზე გაუცხოებული იყო. დაფიქრდით ამაზე. ღმერთი შეპირდა, ლიდერი იქნები და შენი ძმები მოგემსახურებიან, მაგრამ ის ახლა საპყრობილეშია ჩაგდებული. Ძმები არ გამხდარა მსახურები, ამ სიზმარიდან არაფერი არ ახდა. შეძლებდა კი იგი ამ ორი ადამიანისათვის ღმერთის შესახებ დაემოწმებინა. იოსები ბევრი დღევანდელი ქრისტიანის მსგავსი ადამიანი რომ ყოფილიყო, იგი ამ ორ პატიმარს ასე ეტყოდა: მას შენ სიზმარი ნახე, ხო წუხელ? ხო, მართლა, მეც ნახე ადრე სიზმარი, ამიტომ თავი დამანებეთ. ასე რომ ეთქვა, ის საპყრობილეში ჩარჩებოდა და იქ მოკვდებოდა, მისი ბოლო სიტყვები იქნებოდა: ღმერთი არ არის ერთგული, ის არასრულებს თავის დანაპირებს. Magram ghmerti ertgulia tavisi sitqvebisa da shesadzlebelia Iosepsats Israelis mzgavsat mosloda da atsdenonda mizans es misi dzmebis brali ki ara tavat Iosebis brali iknemoda radgan is adgils miscemda arastorazrebs da veridziebda shurs urchobaze rotsa misi morchileba uqi aghsrulebuli iqo rogorts Pavle Motsikuli amas ambobs meore korintelta miate tavshi. იცით, რამდენჯერაც არასწორაზრებს ამყორილვარ, არ მიმიღია ის საზღაური, რომელიც იესოს ჩემთვის ქონდა გამზადებული. და ეს მოხდა ჩემი არასწორი ფიქრების, არასწორი ემოციების, არასწორი ვარაუდების გამო. ნუ მოიქცევით ასე. როდესაც ყველაფერი აირევა, როდესაც თვით ჯოჯოხეთი გებრძვის, მნიშვნელობა არ აქვს, რამდენი კვირა გრძელდება, არ მაინტერესებს რამდენი თვე, ყველაფერი გააკეთე, რომ იდგე, რომ იდგე. ჭეშმარიტებაში დარჩი, რადგან ის უძლებს დროის გამოცდას. შენ ყველაფერს უნდა გაუძლო და იდგე. უნდა იდგე, უნდა დარჩე ჭეშმარიტებაში. ჭეშმარიტება უძლებს დროის გამოცდას. ხელებზე და ფეხებზე მას ბორკილები დაადეს, მაგრამ ის ამის გამო არ წაბორძიკებულა. იოსები არ წაბორძიკებულა. ის შეუპოვრად იდგა აღთქმაში და ეს იმ დრომდე გაგრძელდა, სანამ სიტყვა არ აღსრულდა უფლის სიტყვამ გამოსცადა იგი. წავიკითხოთ პირველი პეტრეს მეხუთე თავის მე-19 მუხლები. იგი ასე ამბობს: წინაღუდეკით მას მტკიცერწმენით და იცოდეთ, რომ მსგავსი სატანჯველი თქვენ საძმოსაც ხვდება წუთის სოფელში, მაგრამ ღმერთი ყოველგვარი მადლისა, რომელმაც მოგვიწვდა თავისი სამუდამო დიდებისაკენ ქრისტეში, თქვენი მცირეოდენი ტანჯვის შემდეგ სრულყოფთ, გაგაძლიერებთ, განგამტკიცებთ და გაგამყარებთ. ძლიერი სიტყვებია. რას ნიშნავს სრულყოფთ? ეს ნიშნავს განახლებას, აღდგენას, შეკეთებას. განმტკიცება ნიშნავს გამაგრებას, დარწმუნებით მიბრუნებას, რომელიმე მიმართულებით. შეკეთება მკვეთრად დაფიქსირება. გაძლიერება ნიშნავს გამყარებას, გაძლიერება სულიერ ცოდნასა და ძალაში.
და დამყარება ნიშნავს საძირკვლის ჩაყრას, ნაგებობის ასაშენებლად, აღმართვისას. რა გააკეთა ღმერთმა მთელი ამ გასაცდელების და სირთულების მეშვეობით, ღმერთმა იგი ძველი აღთქმის უდიდეს ლიდერად აქცია, რადგან მან ძმებზე შურისძიებაზე უარი თქვა, მან ისინი აკურთხა, ორმა გადაკურთხა. Ის ახალ აღთქმაში ჩაწერილი იესოს სიტყვების მიხედვით მოიქცა. ის ძველ აღთქმაში ყველაზე მეტად წარმოაჩენს იესოს ბუნებას. Ძველი აღთქმის ადამიანებიდან იოსები ყველაზე საყვარელი პერსონაჟია. იოსები და დანიელი ჩემთვის ძველი აღთქმიდან ყველაზე ორი საოცარი და საყვარელი პიროვნებაა, მაგრამ 21 წელიწადი დასჭირდა ამას, მონობის 10 წელი, დილექში 2 წელი, შემდეგ კარგი მოსავლიანობის 7 წელი და ცუდი მოსავლიანობის 2 წელი, და ეს ყველაფერი ლოდინის 21 წელიწადია. იოსები 21 წელიწადი ელოდებოდა, რათა ღმერთის აღთქმა, ღმერთის სიტყვა ასრულებულიყო და 21 წლის მანძილზე იგი მორჩილებაში იმყოფებოდა. Ის ერთგული იყო მისთვის მიცემული სიტყვისა, მტკიცედ ჩაეჭიდა მას, ის შეუპოვარი მორწმუნე იყო. შევხვდებით შემდეგ გაკვეთილზე. მე-11 გაკვეთილის სახელწოდებაა შეუპოვარი ლოცვა. ამ გაკვეთილზე გაიგებთ, როგორ ილოცოთ ეფექტური ლოცვით, რათა იხილოთ ის, რაც გონიათ რომ შეუძლებელია.